საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 19 დეკემბერს მირონ ლუკიის მთავარეპისკოპოს წმინდა ნიკოლოს საკურველმოქმედს მოიხსენიებს. სადღესასწაულო ლიტურგია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ყოვლადწმინდა სამების საპატრიარქო ტაძარში აღავლინა. თანამსახურებდნენ წმინდა სინოდის წევრები და სხვა სასულიერო პირები. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა ტაძარში შეკრებილ მრავლს დღესასწაული მიულოცა და სრულიად საქართველო დალოცა. დღეს არის განსაკუთრებული დღესასწაული, ხსენება წმინდისა, დიდისა, მღვდელმთავრისა, როგორც ჩვენ უწოდეთ, ყოველთა ქართველთა დიდისა, კათოლიკოს პატრიარქისა, ჩვენი მოძღვრისა, ჩვენი მფარველისა, საქართველოს წინამძღვრისა და სულიერი მამისა, წმინდისა ნიკოლოზისა. წმინდა ნიკოლოზი გამოირჩევა თავისი წყალობით, თავისი მადლით, და ეხმარება ყოველ გაჭირვებულ ადამიანს, რომელიც რწმენით და სიყვარულით მიმართავს მას. მე მახსენდება ჩემი ყოფნა ბათუმში. მე მსახურობდი წმინდა ნიკოლოზის ტაძარში და მახსენდება მე ვიყავი იღუმენი და ჩამოვიდა უკრაინიდან ჩემი ჩემ დროს სწავლობდა სასულიერო სემინარიაში და დიდი გაჭირვება ჰქონდა მას. ჩამოვიდა იმ დროს, როცა ტაძარში უნდა შესრულებულიყო წმინდა ნიკოლოზის პარაკლისი. ყოველ ოთხშაბათ საღამოს ვასრულებდით წმინდა ნიკოლოზის პარაკლისს და აი ამ დროს მოვიდა ჩემთან და მითხრა, რომ სთხოვე პატრიარქსო, მიმიღოსო წმინდა ნიკოლოზის ეკლესიაში. მე მივწერე უწმიდეს და უნეტარეს ეფრე მეორეს და მართლაც დიდი გაჭირვებითა, მაგრამ მიიღო მაინც. მიიღო და დიდხანს იმსახურა წმინდა ნიკოლოზის ტაძარში და მე ვნახე სიზმარში წმინდა ნიკოლოზი, თავზე დამადო ხელი და მეფერებოდა და მე სულ ვერ დავიმახსოვრე, რას მეუბნებოდა. იმას ვგრძნობდი, რომ რაღაც სასიხარულოს მეუბნებოდა. და მე ვეკითხები, მამა ხარიტონი მეთქი აი იმ მდელზე, მდელ მონაზონზე. მამა ხარიტონიო, ორმოდა ხვა მოიყვანეო, მეტი რა გინდაო. მართლაც წმინდა ნიკოლოზის მფარველობას უდამ გრძნობს ყოველი ადამიანი, ვინც სიხარულით, სიყვარულით, რწმენით მიმართავს მას. მრავალი სასწაულები არის მის მიერ. ეს სასწაულები არ ილევა. აი დღეს ჩვენ შევთხოვთ წმინდა ნიკოლოზს
რომ მისითა ლოცვითა გამთლიანო საქართველო, დაგვიბრუნო აფხაზეთი და სამაჩაბლო. და მე იმედი მაქვს, რომ წმინდა ნიკოლოზი შემისრულებს ამ თხოვნას. ამინ. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა მღვდელმონაზონი იოსებ ანჯაფარიძე ოქროს ჯვრის ტარების უფლებით დააჯილდოვა და იღუმენის ხარისხში აიყვანა. დღესვე მღვდელი გიორგი მეშვილდიშვილი ოქროს ჯვრის ტარების უფლებით დაჯილდოვდა და დეკანოზის ხარისხში იქნა აყვანილი. კათოლიკოს პატრიარქმა მონაზონი თეკლე გველესიანი კრწანისის წმინდა საბა გამწმენდელის სახელობის დედათა მონასტრის წინამძღვრად აკურთხა და იღუმენიას ხარისხში აიყვანა. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა ეკოლოგიურ მეცნიერებათა აკადემია და მისი ხელმძღვანელი მარატ ციცქიშვილი დალოცა. დღეს ჩვენ ვაჯილდოებთ ჩვენ სამღვდელოებას მღვდელმონაზონი იოსები ანჯაფარიძე დაჯილდოებულია ოქროს ჯვრით, დაჰყვანილია იღუმენის ხარისხში. Axios. Deri Georgi. Meşvildişvili. დაჯილდოებულია ოქროს ჯვრით და დაჰყვანილია დეკანოზის ხარისხში. Axios. მონაზონი თეკლე გველესიანი დანიშნულია კრწანისის საბა გამწმენდელის დედათა მონასტრის წინამძღვრად და აღყვანილია იღუმენიას ხარისხში. Axios. მინდა ნიკოლოს სასწაულმოქმედის ცხოვრება ღვთაებრივი ნათლით იყო გაბრწყინებული. მის ლოცვასა და შემწეობას მრავალი ადამიანი ხორციელი თუ სულიერი სიკვდილის განოხსნია. წმინდა მღვდელმთავარი სხვაში დასახრჩობად განწირულებს არაერთგზის შეეწია. მან ტყვეობიდან იხსნა ადამიანები და გაათავისუფლა დილექში მყოფნი. წმინდანი ბრმებს მხედველობას, ყრუებს სმენას, უტყვებს კი მეტყველების უნარს უბრუნებდა. წმინდა ნიკოლოზის ლოცვას ძლევდა ეშმაკებს და კაცთაგან განდევნიდა მათ. მისი ლოცვის მადლითა და ძალით ქარიშხალი და მღელვარე სხვაც კი მშვიდდებოდა. სრულიად საქართველოს ლოცავს წმინდა ნიკოლოზის დღეს. არ მოკლებოდეს მისი ძალა და მადლი და ყველას უსურვებ სიყვარულს და მთლიანად საქართველოს გამთლიანებას. სრულიად საქართველოს წმინდა მიულოცო წმინდა ნიკოლოზის სასწაულმოქმედის დღესასწაული. ის ჩვენი საქართველოს მფარველია, სასწაულმოქმედი მოწყალე. გავწყინდეს ჩვენი საქართველო მისი ლოცვავედრებით. ყველა ქართველებმა ცოდები დაუტევოთ რა თქმა უნდა და შევეცადოთ რომ შევიყაროთ ერთმანეთი. წმინდა ნიკოლოს სასწაულმოქმედი მცირე აზიაში, ლუკიის მხარის ქალაქ პათარში 257 წელს მდიდარ და ღვთისმოშიშ ოჯახში დაიბადა. მისი მშობლები დიდი ხნის განმავლობაში ევედრებოდნენ ღმერთს, მათთვის შვილი ებოძებინა. მათ უფლისწინაშე აღთქმადადეს, რომ თუ პირმშო შეეძინებოდათ, მას უფალს მიუძღვნიდნენ და ღვთისმსახურად აღზრდიდნენ. ღმერთმა მათი ვედრება შეისმინა. წმინდა ნიკოლოზის დაბადებისთანავე მისი დედა, რომელსაც წლების მანძილზე მციმესენი ტანჯავდა, სრულებით განიკურნა. ნათლისღებისას კი ჩვილი ემბაზში დამოუკიდებლად დადგა ფეხზე.
წმინდა ნიკოლოზმა ყრმობიდანვე კარგად შეისწავლა საღმრთო წერილი. პათარის ეპისკოპოსმა იგი ჯერ მედავითნედ დაადგინა, შემდეგ კი მღვდლად აკურთხა. წმინდანმა მშობლებისგან მემკვიდრეობით მიღებული ქონება ღარიბებს დაურიგა, რის შემდეგაც ჯერ პალესტინაში გაემგზავრა. მოგვიანებით კი იერუსალიმის სიწმინდეები მოილოცა. სამშობლოში დაბრუნებული წმინდა ნიკოლოზი განდეგილი ცხოვრებისკენ ისწრაფვოდა, თუმცა სხვა იყო ღვთისნება. მას თავად უფალი გამოეცხადა და ძვირფასი თვლებით შემკული სახარება უბოძა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა კი მღვდელმსახურის შესამოსელი ომოფორი უწყალობა. ამ ამბიდან მცირე ხნის შემდეგ წმინდა ნიკოლოზი მირონ ლუკიის მთავარეპისკოპოსად აირჩიეს. დიოკლეტიანეს მეფობის დროს ქრისტიანთა მასობრივი დევნა მიმდინარეობდა. არეულობის ჟამს წმინდა მღვდელმთავარიც დააპატიმრეს. საპყრობილეში მყოფი წმინდა ნიკოლოზი ქრისტიანებს რწმენაში განამტკიცებდა და იქაური მძიმე ყოფის დაძლევაში ეხმარებოდა. მოციქულთა სწორ კონსტანტინე დიდის გამეფების შემდეგ წმინდა ნიკოლოზი თავის სამწყსოს დაუბრუნდა. 325 წელს მან მონაწილეობა მიიღო ნიკეის პირველ საეკლესიო კრებაში, სადაც ქრისტიანობის ერთიანი სიმბოლო სამსი მიიღეს. წმინდა ნიკოლოზი 85 წლის ასაკში გარდაიცვალა. ადგილობრივ საკათედრო ტაძარში წლების განმავლობაში უხრწნელად იყო დაცული მისი წმინდა ნაწილები. მათგან მოედინებოდა მირონი, რომლითაც მრავალი ადამიანი იკურნებოდა. 1087 წელს წმინდა ნაწილები იტალიის მცხოვრებლებმა ქალაქ ბარში გადააბრძანეს, რადგან მირონ ლუკიაში მას მაჰმადიანების მხრიდან საფრთხე დაემუქრა. სახელი ნიკოლოზი ხალხთა მძლეველს ნიშნავს. წმინდა მღვდელმთავარი ჭეშმარიტ მძლეულად იქცა, მაგრამ არა როგორც მხედართმთავარი. ის იბრძოდა არა მახვილით, არამედ ღვთის სიტყვით, რწმენითა და მხურვალე ლოცვით, რომელიც მრავალ სასწაულს აღასრულებდა. წმინდა ნიკოლოზი მოიპოვებდა არა ქალაქებსა და სახელმწიფოებს, არამედ უფრო დიდსა და მთავარს, კაცთა სულებს, მათგან ბოროტს განდევნიდა და ადამიანებს შეეწეოდა. მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის ხსენებას წელიწადში ორჯერ აღნიშნავს: 19 დეკემბერს, მისი აღსრულების დღესა, და 22 მაისს, მისი წმინდა ნაწილების, მირონ ლუკიიდან ქალაქ ბარში გადაბრძანების დღესასწაულზე. ეს ბათუმის წმინდა მატათა მოციქულის სახელობის გიმნაზია პანსიონია. აქ ყოველი დღე სწავლასა და გართობაში ერთნაირად გადის. დაწესებულებას, სადაც მზრუნველობა მოკლებული მოზარდები და სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილები ცხოვრობენ, უკვე 10 წლის ისტორია აქვს. ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტ დიმიტრის ლოცვა-კურთხევითა და ძალისხმევით პანსიონი 2004 წელს დაფუძნდა. მღვდელმთავრის მიზანს თავიდანვე წარმოადგენდა სოციალურად დაუცველი ოჯახების თანადგომა, ქუჩაში დარჩენილი მოზარდების თბილ გარემოში დაბრუნება, მათი სწორად აღზრდა და სრულუფლებიან მოქალაქეებად ჩამოყალიბება. თავის დროზე, როდესაც დავაარსეთ ეს დაწესებულება და მისი პირველი დირექტორიც მე გახდით და როცა დავიწყეთ აი ამ შენობის ფიქრი მის მოწესრიგებაზე, მე მახსოვს შემთხვევით აღმოვაჩინეთ, რომ იაპონიის მთავრობა აწესებდა საქართველოში, მაშინ არ იყო, აზერბაიჯანში იყო საელჩო, საელჩოს საშუალებით სოციალურ პროექტს. როდესაც ჩვენ გავაკეთეთ ეს ამ ტიპის დაწესებულებაზე პროექტი, გვითხრეს, რომ საერთოდო მინდა გითხრათო, ვინც იყო ეს წარმომადგენელი მათი, რომ რელიგიურ დაწესებულებებსო ერიდებიანო და საერთოდ არაფინანსებენო. მახსოვს, რომ მივაწერე ესეთი რაღაც ამ უკვე გამზადებულ ესეთი სრულფასოვან პროექტს, ესეთი მინაწერი გაუკეთე, რომ ჩვენ ქვეყანაში არის სადღაც 3500-მდე მახსოვს, მაშინ ეს ციფრი იყო. ეხლა როგორც მითხრეს, გაორმაგებულია. ზრუნველობა მოკლებული ბავშვი, რომლებიც ფაქტურად ქუჩაში არიან. ეს ბავშვები არიან, თუმაძე არ ვიფიქრებთ, არ ვიზრუნებთ, ესენი არიან მომავალი ფაქტიურად კრიმინალები, ნარკომანები და ყველა უბედურება მქონდა ჩამოთვლილი. და თუ არ გაგვიწევთ მეთქი დახმარებას, ეს ჩვენ ქვეყანაში რა არაფერი
აღარ დარჩება დასაყაჩაღებელი. ესე იგი თქვენ ქვეყანას მოადგებიან მეთქი და გარკვეულწილად იცით დიდარი ადამიანის რაღაცა ესეთი ის არის ზრუნავს თქვათ მეზობელზე რომ მას არ შეუქმნას რაღაცა პრობლემა და როცა ვაგზავნით ამ პროექტს მითხრეს რომ მე უფრო ესეთი მინაწერიო რაღაც ხარისხს დაუკარგავსო ამ პროექტსო და იქნებო ესო არ გინდაო ეს არ მივაწეროთ მახსოვს ვინც კონსულტაციებს გვიწევდა და ნუ მე დავიჩინე და ესე დავიჟინე რომ არა ნუ გინდა თუ არა ეს მე და ეს ჩემი გავიტანე მახსოვს და მახსოვს მათი წარმომადგენელი ჩამოვიდა აი ამას გაუსვა ხაზი რომ მითხრა რომ აი ამანო ძალიან სერიოზულად ამ მინაწერმა იმოქმედა. არ მიყვართ რომ ის ცუდად გაფრანგვა და ყოველდღე რაღაც სტუდიებზე ვარ, იქე და კიდე მეგობრებთან თამაშობ, ჩვენ აზრებს უზიარებთ, ხანდა თამაშობ და ნუ ძალიან კარგ დროს ვატარებთ რა, ანუ ნასიამოვნები ჩვენით ყოველი კვირით. ჩვენ ბავშვები ვართ და ხანდახან გვაქვს გატაცება რომ ტელეფონზე, ინტერნეტზე და ასე შემდეგ, მაგრამ სკოლის პერიოდში ესეც მოგწონს. და დაწესებულებაც ან დაწესებული საჭირო არა თვითონ სკოლაში ტელეფონის გავუყელება. ანუ კარგი საქმეები დიდავს სასულიერო პირებულია და უფრო გიმნაზია იმიტომ გეწოდება რაღაც ქრისტიანული წესები მოდი ჩვენ გვასწავლია რომ ესე არ უნდა მოიქცე ეს ქრისტიანულად უნდა მოიქცე ქრისტეს ჯულს უნდა ვიყე და ასე შემდეგ და არა ის ცუდად როგორც სიტყვაზე ცუდი სიტყვები თქვათ რაღაც და ჩვენ აქ ახსარებასაც ვავარდ. აქ ყველამ აღმზრდელმაც და ახსაზრდელმაც კარგად იცის, რომ დედის სითბო და მზრუნველობა შეუცვლელია. თუმცა მცდელობა მოზარდებში ამ დიდი დანაკლისის შევსებისა ნამდვილად იგრძნობა. პანსიონში დღეისათვის 120-ზე მეტი მოზარდი ცხოვრობს. აი ამ დაწესებულებამ ესეთი მალევე, ასე ვთქვათ, მოიპოვა სახელი, მაგრამ მოხდა საოცარი რაღაცა, რომ წინა ხელისუფლების პერიოდში ძალიან ისეთი დამოკიდებულება შეიქმნა რაღაცა ცოტა კრიტიკული ამ დაწესებულების მიმართ. მე მახსოვს ყოფილი პრეზიდენტიც, რომელიც ჩვენი მოხუცებულთა სახლის გახსნაზე იყო ახალი სახლი აოშენეთ და მაშინ გამოაცხადა კიდევაც რომ მე მივესალმები მოხუცებულთა სახლის არსებობას, მაგრამ არ მივესალმები ბავშვთა სახლების არსებობა ჩვენ ქვეყანაშია. ძალიან აქტიური იყო მისი მეუღლე ყოფილი პრეზიდენტის. ძალიან ბევრი სასიკეთო საქმე აქვს ამ ქალბატონს გაკეთებული, მაგრამ აი რაღაცა ვერ ამაში ვერ პოულობდით საერთოდ, იმიტომ რომ მე მახსოვს რომ მქონდა შეხვედრები, სადაც ის მეუბნებოდა რომ უნდა გაუქმდეს, უნდა დაიხუროს ბავშვთა სახლები და მე უსვამდი ყოველთვის კითხვას რომ კი ბატონო მე არ გაყენებთ ახლა თქვა შეურაცხყოფას მაგრამ თქვენზე უკეთესად ვიცი მე რომ ეს ბავშთა სახლი ეს არ არის რაღაცა სიკეთე და ახლა მე ვერ ვიტყვი ახლა სიმახინ ნუ საზოგადოებრივი ჩვენ საზოგადოებრივი სიმახინჯია თავისთავად იმიტომ რომ ბავშვი რო დედასთან და მამასთან რო უნდა იყოს ეს მე ვიცი იმიტომ რომ ხშირად ყოფილა შემთხვევა რომ აბსოლუ არ და პატარა ბავშვი თირის დედა უნდა ვერ ეხმარები ძალიან ძიმე რამეა ყოფილა შემთხვევა რომ ჩვენ პერიოდულად ბავშვები უცხოეთში იყავს დასასვენებლად სხვადასხვა ქვეყნებში საბერძნეთში, თურქეთში, იტალიაში, სხვადასხვა ქვეყნებში ბავშვები დადიან, გვაძლევენ ამას სპონსორები ამის შესაძლებლობას და ესე იოლე არ არის ახლა ბავშვის გაყვანა. ყოფილა შემთხვევა, რომ თითქმის ნახევარი ევროპა მოგივლია და გვიძებნია მშობელი, რომელსაც თანხმობა უნდა მიეცა, რომ მისი შვილი არ დაჭაგრულიყო. რამდენიმე დღის წინ გიმნაზია პანსიონი პრესისა და ტელევიზიის განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ მოექცა. ყველაფერი კი მაშინ დაიწყო, როდესაც გაზეთ ბათუმელებში გამოქვეყნებული სტატიით ცნობილი გახდა, რომ ბავშვთა სახლიდან 15 წლის მოზარდი გაიქცა. რატომ გადაწყვიტა არასრულწლოვანმა გოგონამ პანსიონის დატოვება? რას ამბობენ მომხდარზე დაწესებულების სხვა ბენეფიციარები და როგორ მოხვდა აუდიო ჩანაწერი გოგონას ნათლიასთან? რა მოხდა სიამდვილეში? რეალობა თუ გამიზნული მცდელობა ეკლესიის
და კონკრეტულად გიმნაზიის ავტორიტეტის შესალახად. Ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად ტელეკომპანია ერთსულოვნების გადამღები ჯგუფი ფერიის ბავშთა სახლს ადგილზე ესტუმრა. აქ ყველაფერი ისევ ძველებურად არის, თუმცა დღეს პანსიონში 122 ბავშვის ნაცვლად უკვე ერთით ნაკლებია. თანაკლასელისა და მეგობრის არყოფნას ყველა ამჩნევს. Პრობლემა დადგა ზაფხულში, როცა ამბოშმა გაიცნო ადამიანი, რომელიცაც აღიარებს როგორც შეყვარებულს. ხშირად მოდიოდა ეს ბიჭი ბავშვის დედასთან ერთად ჩვენთან და ნახულობდნენ ბავშვს. შეხვედრას არ უკრძალავდით, იმიტომ რომ დედასთან ერთად მოდიოდა. მარტო რომ მოსულიყო, მაგის სიტუაცია არ იყო, იმიტომ რომ ხელშეკრულებით, ვინც იწერება ხელშეკრულებაში ნახულ პირად, მხოლოდ მათ აქვთ ბავშვის ნახვის უფლება ჩვენს დაწესებულებაში. რადგან დედასთან ერთად მოდიოდა, ამიტომ უარზე არ ვიყავით. როგორც ჩანს, ბავშვს არ აკმაყოფილებდა ის, რომ მხოლოდ შაბათ-კვირას ნახულობდა და სხვა დღეებში არ ჰქონდათ ურთიერთობა. ამან გამოიწვია ის, რომ ბავშვს მოუნდა აქედან წასვლა. ანუ რეჟიმით ესე თუ ისე მაინც იზღუდებოდა. 15 წლის მოზარდმა დაწესებულებიდან გაქცევის გადაწყვეტილება მიიღო 30 ნოემბერს, დაახლოებით ღამის 10 საათზე, პანსიონის ერთ-ერთ აღმზრდელთან კამათის შემდეგ. სწორედ მაშინ მოხდა მოზარდის მიერ აუდიო მასალის ჩაწერაც. გამოქვეყნებული სტატიის მიხედვით, მან ღამით ფერიას სასაფლაომდე წვიმაში მარტომ დაახლოებით 3 კილომეტრი იარა. შემდეგ კი იგი მანქანაში ძალის გამოყენებით ჩასვეს. ეს არის გიმნაზია პანსიონის მასასვლელი კიბე. ჩამოდის ბავშვი და მოყვება ამგზდელი უკან. ამ დროს ხვდები მანქანით. დაახლოებით რა მანძილზე შეხვდი, შეგიძლია გვაჩვენო? კი ბატონო. აი ამ ადგილას ხვდები უკვე ამგზდელს. ბავშვსაც რა თქმა უნდა შეხვდი. სანამ მანქანა მოვატრიალე, ამგზდელი ჩამიჯდა მანქანაში. ამ ბავშვს უკვე მიუყვები შუქებით, რა თქმა უნდა, რომ არ შეშინებოდა. 2-3 კილომეტრი აქედან ქალაქია. სადაც ბავშვი ჩაჯდა მანქანაში, იქნება 400 მეტრი. როგორცა ნაჩვენები, მარტო იარა წვიმაში იარა ეშინოდა, არ შეშინებია, იმიტომ რომ ბავშვმა იცოდა, რომ მე უკვიდან მიყვებოდი. ეუბნებოდნენ, რომ თუ ბავშვთა სახლში დაბრუნება არ გინდა, მშობელთან წაგიყვანთ, ოღონდ დამჯდარიყო მანქანაში. დაიყოლიეს, დასვეს მანქანაში და არ მოუნდა სახლში წასვლა. ისევ დაბრუნდა ბავშვთა სახლში. შემდეგ ყველაფერი დალაგდა. ორი დღის განმავლობაში ყველაფერი მიდიოდა სტაბილურად, უკვე მეორე ცვლა მოუწია იგივე აღმზრდელს და არანაირი გაგრძელება ამ ამბავს არ მოყოლია შაბათ-კვირამდე. უკვე შაბათ-კვირას, როცა ბავშვი სახლში წავიდა, ეტყობა რაღაცნაირად მოყვა თავისი ამ მომენტის შესახებ და ვიღაცამ გამოიყენა ეს არასათანადო. პირველ ყოვლისა დაირღვა მისი კონფიდენციალობა. ახლა როდესაც ხდება ბავშვის სახელის გვარის გამოაშკარავება, უკვე ცალსახა არის, რომ მისი ინტერესების საზიანოდ გაკეთდა ის, რაც გაკეთდა. რა თქმა უნდა, თუ პრობლემა არსებობს, რაღაც პრობლემა გაჩნდა, უნდა ვიღაცამ გადადგას ნაბიჯები, რომ მას გაუმკლავდეს. ეს ნაბიჯები უნდა ემსახურებოდეს ამ პრობლემის აღმოფხვრას, მისი გამეორების შანსის შემცირებას და მერე ამ პრობლემით გამოწვეული რაღაცა ტრავმის გადალახვას. მე არ ამგონია, რომ ის გზა, რომელიც შეირჩა, როგორც მოდით ასე ვთქვათ, გაშუქდა ყველაფერი ეს, იყო კონსტრუქციული გზა და ბავშვის ინტერესების დაცვაზე ორიენტირებული გზა. კონფლიქტის მიზეზად გიმნაზია პანსიონის ახსაზრდელები გოგონას ასაკსა და მის პირად ცხოვრებაში ბოლო პერიოდში მომხდარ ცვლილებებს ასახელებენ. დედას აიძულებდა, რომ წაეყვანა. აკადემიურ მოსწრებაზეც აისახა ეს, ზოგადად კონფლიქტური გახდა და ეს ყველაფერი არის ასაკის ბრალი, არანაირად არ არის თქვათ ბავშვის ბრალი, იმიტომ რომ ნებისმიერ შეიძლება ამ ასაკში იგივე რაღაცა დაემართოს. ჩვენ ყოველთვის ფიქრობდი და ესეც ფიქრობთ, ახლა ეს შემთხვევა, რომელიც მე ფიქრობ, რომ უფრო პროვოკაციულ ხასიათს ატარებს, იმიტომ რომ ახლა პატარა ბავშვს რო ახლა რაღაც მოსასმენ აპარატ ჩაუდებ ჯიბეში და ეტყვი რომ მიდი და მასწავლებელთან იქ ატეხე შეყვირილი, ნუ მირწყავ რაღაცა და ამ დროს მასწავლებელი რაღაც მოშორები დგას და რაღაცა და თან ისეთ მასწავლებელზეა საუბარი, რომელსაც მე ძალიან დიდი ხანია ვიცნობ და ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ უაღრესად კეთილშობილი ადამიანია. ჩვენ უნდა პირველ ყოვლისა შევხედოთ
ამ დაწესებულების მიერ უკვე მიღწეულ შედეგებს. Რამ გამიჩინა მე მოტივაცია, რომ უფრო მეტი მემუშავა ამ კონკრეტულ ბავშვთა სახლთან და ზოგადად საპატრიარქოსთან, იყო ის, რომ მე ვნახე, გავიცანი ეს ბავშვები და დავინახე შედეგები ამ ხალხის აღმზრდელების, მესვეურების მუშაობისა. ამ შემთხვევაში ეს შედეგებია, რომლებზეც დღესდღეობით ჩვენ ვერ ვახერხებთ გასვლას ზრუნვის სხვა ფორმებში, სამწუხაროდ. რა პირობებში ცხოვრობენ მოზარდები, არის თუ არა ძალის გამოყენება, სიტყვი არის შეურაცხყოფა და მკაცრი სადამსჯელო რეჟიმი დაწესებულებაში. ამის შესახებ თავად ბავშვები საუბრობენ. მომხდართან დაკავშირებით საკუთარი აზრის გამოთქმა გადაწყვიტეს დაწესებულების ყოფილმა ბენეფიციარებმა და მშობლებმა. გული ძალიან მწყდება, იმიტომ რომ არ ვიცი დასგვერჩის ან ის ბავშვი ჩვენ, ან ის ორგანიზაციები თუ პრესა, იმიტომ რომ აქ ამდენი ბავშვი ცხოვრობს, ამდენი ბავშვი ამბობს, რომ აქ თავს გრძნობ ძალიან კარგად, ეს არის ჩემი სახლი, საუკეთესო პირობები მაქვს, ჩვენ ვართ ერთი ოჯახი, ეს ჩვენი სახლია, დაძმაძმები, არ ვიცი. და ჩვენ ისინი გვებრძვიან, მაგრამ ჩვენ მათ არ ვებრძვით. რა თქმა უნდა, პატიება რომ ითხოვოს, ჩვენ ვაპატიებთ. ჩემი სახელი გამოქვეყნდა გაზეთში. და ასე წერია, რომ ანუ ვითცა ოთახს ვალაგებდი, შემოვიდა ბავშვები ხმაურობდნენ და შემოვიდა ძიძა და თავზე გადამარტყა ჯოხი. და ასე წერია, რომ ბის ბგს ახსნა გადმარტებაო და მე არ ყოფილვარ და ანუ ვიღაც აქვეყნებს ტყუილად რა, ტყუილს აქვეყნებს ჩემს სახელს. აქ არანაირი ძალადობა, არანაირი ფიზიკური შეურაცხყოფა, არანაირი ფილცითყობა. ჩემს ცხოვრებაში ერთადერთი კარგი პიროვნება აი აქ იყო და მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი პირველში მეუფე დიმიტრის და საპატრიარქოს, რომ მათ დამაყენენ ისეთ გზაზეს, სადაც ადამიანი ცხოვრების განმავლობაში ბევრ რამეს მიხვდება. ყველანაირად ყურადღებას აქცევენ. არაზრდოს ჩემ ბავშვს საყვედური არ გამოუთქვამს, რომ მისთვის ძიძას ან დაერტყას, ან რამე და ასეთი რაღაცა არარეალურია რა. გიმნაზია პანსიონი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს დაქვემდებარებაში შედის. დაწესებულების შესახებ საკუთარი აზრი გამოთქვა ხელვაჩაურის რესურსცენტრის იურისტმა მარინა დათუნაიშვილმა. ამ დაწესებულების მიმართ ჩვენ პრეტენზია არ გაგვაჩნია. და რაც მთავარია, ძალიან კარგი განწყობა გრჩება, როცა შედიხარ ამ დაწესებულებაში. დაუჯერებელია ჩემთვის, რომ ამ გიმნაზიაში ასეთი ფაქტი დაფიქსირებულიყო. ღიაობა აშკარაა. ვინც საწინააღმდეგო სიტყვის ვიტყოდი, რომ არასწორია. მონდომება აშკარაა, მოტივაცია სახეზეა. ეს არის პირველი დაწესებულება, რომელმაც გადადგა ნაბიჯები იმისკენ, რომ ამ სახელმწიფო ფერხულში ჩართულიყო, ფერხულს, რომელსაც ქვია ბავშვზე ზრუნვის სისტემა. ეკლესია ძალიან დიდი როლი აქვს ზოგადად სოციალური საკითხების მოგვარებაში. თავარია, რომ არსებობდეს სწრაფვა და არსებობდეს ის ღირებულება, რომელსაც ქვია ბავშვის ჰარმონიული განვითარება საზოგადოების სრულუფლებიან წევრად. ამ დაწესებულებაში ეს სურვილი არის. გარემონტებული შენობა, თანამედროვე ინვენტარი, კომფორტული საცხოვრებელი და მოსასვენებელი ოთახები ბინადრებისთვის და ხარისხიანი სასწავლო გარემო. წმინდა მატათა მოციქულის სახელობის გიმნაზია პანსიონში ყველა პირობაა იმისათვის, რომ ბავშვებმა ჯანსაღი აზროვნებით, სწორი ღირებულებებით იცხოვრონ და ხარისხიანი განათლებაც მიიღონ. ვიცი, რომ ეს ბავშვები უფრო ბედნიერები იქნებიან თავად ოჯახებში, მაგრამ რეალობა ასე, სამწუხარო რეალობა. Ну, ზოგის მშობელი თქვათ საჟელა აღსრულების დაწესებულებაშია, ზოგი საზღვარგარეთ არის, მუშაობს, შრომობს და ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, უწყობთ ხელს, რომ ესენ ქუჩაში არ იყვნენ. დაწესებულება პასუხისმგებლობას იღებს თითოეულ ბენეფიციარზე. ბავშვებს უტარდებათ შესაბამისი სამედიცინო გამოკვლევები. განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ნიჭიერი მოზარდების სწავლის გაგრძელების საკითხსაც. სასწავლო პროცესისა და გახანგრძლივებული მეცადინეობების გარდა აქ 20-ზე მეტი სახელოსნო და სტუდია ფუნქციონირებს. გიმნაზიაში მიმდინარეობს უცხო ენების, ხატვის, მოდელირების, ქარგვის, მინანქრისა და ხელსაქმის სწავლება. ბავშვები ეუფლებიან ხალხურ სიმღერასა და სხვადასხვა
ინსტრუმენტზე დაკვრის ხელოვნებას. Հառածորի սեկտեմրիդան տիշներիս ատրմանունդա դա մեուպե դիմիտրիս կուրտխևիտ դավիցխեմ ուշով դետավով Սիդոնիամ տխովարով ամեղանավ բավուշտա ասամլիկ ամեկետեպինա խալխուր ինստրումենտերս։ Շեվար չի է բավուշվեմ իր ատկմանումդա կոնդիգենտի ծոտա դա, ծոտա սիրթուլեի կուր ատկմանումդա մագրան, մայց կարգի բավուշվեմ իշեմ կտատա, ավար չի էրդի տեկուշմատի պրամետի բավուշվեմ։ Սալուբեն էրովնում ծեկվեպս, ամաստան էրդատ արի սպորտուլի ծրայեպից։ Գիմնազիաշի ախլա վախշմիս տրովա, մոզարդեպի աղմզրդելեպտան էրդատ սատրապեզոշի գրիպեպիան, գվեպիս շմդեք տավի սուպալ դրոս խվելասխատասխակվարադատարեպս։ Արենեիրի նիշնիտ արձ հասոբրիվ, արձ հելիգիուր, արձ կանիսպերիս, թու ալիսպերիս, թու հաղացա պիզիկուրի մոնեցեմ է պիս դիսկրիմինացի ադամիան այս արխտեպա, նեպիս միր ադամիան շելուծլի էկլասի արսոտես արյումնեպա թու առարի մարդմայդեպելի, առավին առայի ձուլեպս մաս մարդմայդեպլովաս։ Համդենի մեծ լիսցին ամշենովիս էսոշի միտրոպոլիտ դիմիտրիս լոցվակ ուրտխևիտ տապուծնեպուլի մոխուցտա տավշե սապարիմ դեպարե ոպտա։ Ամբոպտ։ Սոպլիս մեորնեովիս Սամեցնի էրոգ ուլավիթի ծենտրիս ծարդգինեբա էրոնուլ բիբլիոտեկաշի գայի մարդա։ Հոգուր չեխվետրազի աղի նիշնա կուլավիթի դա ձեսը բուլեբա էրդցլովանի դա մրավալցլովանի կուլտուրեբի� մեորնեովիս գանույթարեպիս խալշեցխոբա, էկոլոգի ուրած սուպտա պրոդուկցիիս արմոյբա, դա սոպրիս մեորնեովիս պրոդուկցիիս շենախվակադա մուշավեպիս ախալի մետոտեպիս գուլևա։ Հոնիսցի էպաս ամբա ալավերտելի սիալիստեպի ես ծրեպոտնեն։ Ես մի վարդուլեպա Սոպրիս մեորնեովիս ամինիստրոշի ականդի առասեպուլա, դա կոմպլեկտան իմ դինարեցաս, դես ուպը գախալ սուպասովանի պրեզենտացի այմիսատ ուրաս հեծ է վար, Սապուծվելի Սոպրիս մեորնեովիս դարգոպրիվի գանույթարեպիսա։ Սոպրիս մեորնեովիս ամեցնորը պլևիտի ձետրի, ախլոտ նավալ պումցիումի ամեցնորը դիսեմուրը սատաս թամոպերիա, ուել այդ ձիրիթած մարդուլովի ամդենած ագրերի կա� Ես ալմեմի տամ ինձիատիվաս ատգանած
ჩვენი ქვეყნისთვის მართლაც სისხლძარღვლად მნიშვნელოვნად მიგვაჩნია ამ დარგის აღორძინება და რა თქმა უნდა საქართველოს საპატრიარქოს თავის ინტერესები გააჩნია ამასთან დაკავშირებით. ჩვენც გვაქვს სოფლის მეურნეობისთვის დასამუშავებელი და დამუშავებული მიწები და ჩვენც გვინდა რომ რაღაცნაირად მონაწილეობა მივიღოთ აი ამ კვლევითი ცენტრის საქმიანობაში და ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით, რატომაც ახლა ვიმყოფებით აქ, ეს არის ქართული ტრადიციული ქვევრის ღვინოს დაფუძნება, რომელსაც საპატრიარქომ ჩაუყარა საფუძველი 5 უნივერსიტეტთან ერთად. დევნილთა სახელმწიფო უწყებამ და ევროკავშირის წარმომადგენლობამ საქართველოში იძულებით გადაადგილებულ პირთა ტექნიკური დახმარების ერთობლივი პროექტი წარადგინეს. მხარეების განცხადებით მომდევნო 16 თვის განმავლობაში აღნიშნული მიმართულებით ქართველი და უცხოელი ექსპერტები აქტიურად ითანამშრომლებენ. ამ წუთში სამინისტროში ევროკავშირის დაფინანსებით და დახმარებით ხორციელდება პროგრამა დევნილთა დახმარების პროგრამა 4. ანუ ეს უკანიშნავს, რომ მეოთხე ფაზა არის, მრავალი წლის განმავლობაში ხორციელდება ეს პროგრამა და მართლა უზარმაზარი სამუშაოები არის გაწეული ამ წლის განმავლობაში. ამ ეტაპზე სამუშაოები, რომელიც იგეგმება და რომელიც ამ პროექტის ფარგლებში ხორციელდება, ეს არის ანალიტიკური სამსახურის შექმნა სამინისტროში, რომ ზუსტად განსაზღვროთ, სადოდგევართ, რა საჭიროებები გვაქვს და საით უნდა მიმოძრაოთ. ეს არის დახმარება დევნილებისთვის საარსებო წყაროების უზრუნველყოფაში, რომ დევნილები მუდმივად სახელმწიფოს დახმარების შემკვრე კი არ იყვნენ, არამედ თვითონ ჰქონდათ თავისი შემოსავლები და ამ მიზნით შეიქმნა სპეციალური საჯარო სამართლის პირი სამინისტროში და მას ეხმარება ევროკავშირი. ეს არის ძალიან დროული ღონისძიება იმისათვის, რომ ჩვენ გამოვხატოთ მხარდაჭერა იძულებით გადაადგილებულ პირებთან მიმართებაში. უკვე 20 წელზე მეტია ევროკავშირი საქართველოს მხარდაჭერას უცხადებს კონფლიქტების მოგვარების საკითხებში. ამ პერიოდის განმავლობაში ევროკავშირმა დაახლოებით 100 მილიონი ევრო გამოყო და ჩვენ მომავალშიც აქტიურად გავაგრძელებთ დევნილთა პრობლემების მოსაგვარებლად მიმართული სხვადასხვა ღონისძიებების მხარდაჭერას. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა ბოდბისხევში ნაპირსამაგრი სამუშაოები დაასრულა. პროექტის ფარგლებში ძველი მონაკვეთების დემონტაჟი, ნაპირებისა და ფსკერის რკინა-ბეტონის ახალი კონსტრუქციით მოპირკეთება მოხდა. ნაპირსამაგრი სამუშაოები 1 კილომეტრიან მონაკვეთზე განხორციელდა. უახლოეს პერიოდში კი დარჩენილი ნაწილის რეაბილიტაცია იგეგმება. დასრულდა ბოდბისხევში კილომეტრი და 200 მეტრის სიგრძის ნაპირსამაგრი სამუშაოები. აღნიშნულ პროექტში დაიხარჯა 1,050,000 ლარი. წყალმოვარდნების შედეგად მიმდებარე მონაკვეთზე არსებულ მაცხოვრებლებს წყალმოვარდნის შედეგად უზიანდებოდათ როგორც საცხოვრებელი ფართები, ასევე სავარგულები. აღნიშნული პროექტის განხორციელების შემდგომ ანალოგიური საშიშროება მოსახლეობას აღარ დაემუქრება. დაახლოებით კილომეტრი და 200 მეტრის სიგრძის ნაპირს ჩაუტარა და ამ არხს რეაბილიტაცია. პრაქტიკულად ეს არხი შეიძლება ითქვას, რომ არ არსებობდა და აღსანიშნავია, რომ ჩვენ მომავალ წელს გეგმავთ მეორე ნაწილის მეორე ეტაპის დასრულება, გაგრძელება სამ მონაკვეთზე, რაც პრაქტიკულად სრულად უზრუნველყოფს მოვარდნილი ნალექის გატარებას. საქართველოსა და ჩინეთის მთავრობებს შორის ეკონომიკური და ტექნიკური თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება გაფორმდა. შეთანხმებას ხელი მოაწერეს ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა და ჩინეთის ელჩმა საქართველოში იუე ბინიმ. მემორანდუმი 30 მილიონი ჩინური იუანის გამოყოფას ითვალისწინებს. აღნიშნული გრანტით დაფინანსდება ისეთი პრიორიტეტული მიმართულებები, როგორიცაა ეკონომიკური და ტექნიკური თანამშრომლობის პროექტები. დღეს ხელი მოეწერა ეკონომიკური და ტექნიკური თანამშრომლობის დოკუმენტს, რომლის შესაბამისადაც ჩინეთის მხარე ტრადიციას გააგრძელებს და საქართველოს მთავრობას დაახლოებით 5 მილიონი დოლარის ოდენობის გრანტს გამოუყოფს. აღნიშნული თანხა მოხმარდება ბევრ მიმართულებას, მათ შორის შემოსავლების სამსახურის ტექნიკურ აღჭურვილობას. ეს არ არის პირველი გრანტი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, ეს არის უკვე
50 მილიონიანი დახმარება, რომელსაც ჩინეთი უყობს საქართველოს და მნიშვნელოვანია, რომ ეს თანხა მოხმარდა სოფლის მეურნეობის განვითარებას, სხვადასხვა ეკონომიკურ პროექტებს, მათ შორის შემოსავლების სამსახურის აღჭურვასაც. მოხარული ვარ, რომ მომეცა შესაძლებლობა დავსწრებოდი ტექნიკური და ეკონომიკური დახმარების შესახებ ხელმოწერის ცერემონიას. ამ ხელშეკრულებით ჩინეთის მთავრობა ქართულ მხარეს დაახლოებით 5 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის გრანტს გადასცემს. ეს თანხა საქართველოს ეკონომიკის განვითარებისთვის გამოიყენება. ლოვანია, რომ ბოლო წლებში თქვენი ქვეყნის ეკონომიკა სტაბილურად ვითარდებოდა. აღნიშნული დახმარებაც ჩინეთის მთავრობის მხარდაჭერის გამოხატულებაა, რათა აქტიურად დაეხმაროს ქართულ მხარეს შემდგომ განვითარებაში. საპატრიარქოს წმინდა იოაკიმესა და ანას სახელობის სამედიცინო ცენტრში ახალი პროექტის წარდგინება მოეწყო. სიახლე ქალთა კონსულტაციების ექიმებისთვის პაციენტების სტაციონარში ზედამხედველობასა და მკურნალობას ითვალისწინებს. ინიციატივის მიხედვით ექიმები ორსულების მშობიარობასა და შემდგომ მკურნალობაში აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ. პროექტის ფარგლებში იგეგმება ქალთა კონსულტაციების ექიმების თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორების მიერ გადამზადებაც. სამედიცინო ცენტრი მრავალ შვილიან და სასულიერო პირების ოჯახებს უფასო მკურნალობას სთავაზობს. მოგახსენებათ, რომ გარკვეული დროის განმავლობაში პოლიკლინიკაში მყოფი პაციენტი პოლიკლინიკის ექიმთან ურთიერთობას განაგრძობს და მას როდესაც საჭიროება უფრო სამედიცინო თვალსაზრისით სტაციონარული დამოკიდებულება, იგი წყვეტს ურთიერთობას თავის ექიმთან და გადმოდის სტაციონარში. ჩვენი შეთავაზება არის ქალთა კონსულტაციების და საერთოდ პოლიკლინიკების ადმი იმართული იმისკენ, რომ პოლიკლინიკის ექიმთან ჩვენ ვაფორმებთ ხელშეკრულებას, რომლის საფუძველზე პოლიკლინიკის ექიმს ერთგვარად თავისუფლად უფლება და ოფიციალური უფლება განაგრძოს თავისი პაციენტის მკურნალობა სტაციონარში. თურქეთის ქართველები, ეთნოკულტურული პრობლემები. ამ სახელწოდების სამეცნიერო კონფერენცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. ღონისძიების მონაწილეებმა წაიკითხეს მოხსენებები თურქეთის ქართველთა ეთნიკური ცნობიერების პრობლემაზე, სულიერ და მატერიალურ კულტურაზე, საოჯახო ყოფასა და საქორწინო წესჩვეულებებზე. კონფერენცია უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ეთნოლოგიის სასწავლო სამეცნიერო ინსტიტუტის ორგანიზებით გაიმართა. ჩვენ დიდი ხანია უკვე თითქმის 10 წელიწადია რამდენიმე კოლეგა ექსპედიციებში დავდივართ, მივდივართ, ვაწყობთ ექსპედიციებს თურქეთის რესპუბლიკაში, ჯერ ტაო-კლარჯეთში და უკვე უკანასკნელი 2-3 წლის განმავლობაში უკვე მუჰაჯირ ქართველებში. ეს მუჰაჯირი ქართველები არიან, რომლებიც 1878 წელს წავიდნენ, მაჰმადიანი ქართველები, რომლებიც წავიდნენ თურქეთში და რეგიონებში, მარმარილოს ზღვის რეგიონში და შავი ზღვის პერიოდში რეგიონში და ჩვენ აი ამ რეგიონებში შესანიშნავი ეთნოგრაფიული მასალა მოვიძიეთ. საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტს საქართველოში იაპონიის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ტოშიო კაიტანი ეწვია. უმაღლესი დაწესებულების რექტორმა ელჩს ეროვნული დღესასწაული იმპერატორის დაბადების დღე მიულოცა და იაპონიის ისტორიიდან რამდენიმე მნიშვნელოვანი მოვლენა გაიხსენა. სტუდენტებმა სტუმარს უნივერსიტეტში არსებული იაპონური კლუბი და მისი წევრები გააცნეს. ასევე წარადგინეს ელექტრონული ჟურნალი, რომელიც მთლიანად იაპონიისა და იაპონელი ხალხის სადმია მიცხნილი. იაპონიის ელჩმა დამსწრე საზოგადოებას გულთბილი მიღებისთვის მადლობა გადაუხადა. ორი ქვეყნის მჭიდრო მეგობრულ ურთიერთობებზე გაამახვილა ყურადღება და ყველას დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა. ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა იაპონიის მიმართ თქვენმა სიყვარულმა და ინტერესმა. გამოფენა იაპონური კლუბი, ელექტრონული ჟურნალი, ვიდეო და ფოტო კოლაჟ, ცეკვა, ყველაფერი შესანიშნავი იყო. იაპონია და საქართველო მეგობარი ქვეყნებია და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ვუმუშაობ
საქართველოსთვის? ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იაპონია როგორც სახელმწიფო, როგორც მაგალითი, როგორ უნდა იშრომო, როგორ უნდა იღვაწო შენი ქვეყნის ინტერესებისათვის და განსასწრელი ჟამს, აი როგორც ერთი წლის წინ იაპონიას თავს დაატყდა ცუნამის სახით, როგორი უნდა გამოიჩინო სიმტკიცე, რომ გადაარჩინო შენი ქვეყანა, შენი ხალხიც. დიმიტრი უზნაძის დაბადების დღის თარიღს საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულმა უნივერსიტეტმა კონფერენცია მიუძღვნა. ფსიქოლოგია მეცნიერება საუნივერსიტეტო სივრცეში. ამ სახელწოდების სამეცნიერო ღონისძიებაზე მომხსენებლებმა დიმიტრი უზნაძისეული იდეები თანამედროვე ჭრილში განიხილეს. ისაუბრეს პრობლემებსა და მისი გადაჭრის გზებიც დასახეს. კონფერენციას უმაღლესი დაწესებულების პროფესორ-მასწავლებლები, ფსიქოლოგები, სტუდენტები და მოწვეული სტუმრები დაეს. წარმოდგენილი არის ყველა მიმართულება ფსიქოლოგიის, ეს არის სოციალური ფსიქოლოგია, საინჟინრო ფსიქოლოგია, პედაგოგიური აღზრდის ფსიქოლოგია, სამედიცინო ფსიქოლოგია, ფსიქოთერაპია. დღეს ასეთი იშვიათობა არის ფსიქოლოგიური კონფერენციები და ტრადიციულად ჩვენ აი ამ დეფიციტს ვავსებთ ხოლმე, როდესაც წელიწადში 4 კონფერენციას მაინც ვატარებთ. ქართული კულტურული მემკვიდრეობა. ამ სახელწოდების კონფერენცია ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა. პრეისტორიული ხანა და ძველი წელთაღრიცხვის მე-7-მე-2 ათასწლეული სხვადასხვა დარგის 6-მა მეცნიერმა მიმოიხილა. შეხვედრის მონაწილეებმა აღნიშნული ეპოქის ისტორიაზე, არქეოლოგიაზე, მედიცინაზე, მეტალურგიასა და სხვა მნიშვნელოვან მიმართულებებზე საკუთარი მოხსენებები წარადგინეს. კონფერენციაზე საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ აღმოჩენილი ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ფოტო და ვიდეო მასალაც იყო ნაჩვენები. შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაცია მემკვიდრეობის ორგანიზებით მოეწყო და საყდრიში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს გამოეხმაურა. საყდრისი იყო მამოძრავებელი ძალა, იდეა სწორედ საყდრისის პრობლემის გამო წარმოიშვა, რომ საყდრისთან დაკავშირებით, იმიტომ არის ამგვარად დასმული ეს საკითხი, რომ არ არის ინფორმაცია, არ არის ისე სიღრმისეულად მიწოდებული საზოგადოებისათვის, რომ მოქალაქეებმა იცოდნენ რა დაინგრა, რა ფეთ, რა გაფუჭა, რა დაკარგა ქვეყანამ, ეს რომ გაიგოს თითოეულმა მოქალაქემ, ამას ემსახურება ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. საუბარი იქნება როგორც პრეისტორიული ხანის პერიოდის შესახებ, თუ რა ხდებოდა საქართველოს ტერიტორიაზე და აგრეთვე ძირითადი სასაუბრო თემა, ეს არის მე-7-მე-2 ათასწლეულები. მინდა მოგახსენოთ, რომ თითოეული აქ გამომსვლელი მეცნიერი მაღალი პროფესიული დონის არიან, რომლებიც დღესაც მუშაობენ თავიანთ საკვლევო თემის გარდა. ყველა ეპოქის კვლევა უნდა ჩატარდეს მრავალი კუთხით. ეს იქნება ჩვენ ხშირად ისტორიას ვისნოთ მარტო მისი პოლიტიკური ისტორიის სახით. ამავე დროს ერის ეპოქის დახასიათება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მისი მრავალ კუთხოვანი მიდგომით. მე შევეხები მედიცინას, მედიას ეპოქას, თუ რა შექმნა, რა მოდის აქედან და რა არის ის გადამწყვეტი და ის მნიშვნელოვანი, რაც ამ ეპოქას და სწორედ მედიას და კოლხეთის მედიცინას ეხება ამ პერიოდისა. ჟურნალ დილას 100 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საღამო მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში გაიმართა. შეხვედრაზე მწერლებმა და ილუსტრატორებმა გამოცემის ისტორია გაიხსენეს და მის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა 100 წლის წინ ჟურნალი ბავშვებისთვის ნაკადულის, მოგვიანებით კი ოქტომბრელის სახელით გამოდიოდა. საბავშვო შემეცნებითი ლიტერატურული ჟურნალი ახლა თვეში ერთხელ გამოიცემა და მოზარდებისთვის საინტერესო ინფორმაციას აერთიანებს. საიუბილეო თარიღის ფარგლებში გამოცემის საარქივო ნომრები და მასალებიც გამოიფინა. ყველა ჩვენი თაობა, ჩვენზე დიდი თაობები და ჩვენ მომდევნო თაობა, დღევანდელი ბავშვობაც ამ ჟურნალ დილას კითხულობს. დღეს ის არის არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსს მინიჭებული ჟურნალი, მაგრამ მაინც ძალიან მიჭირს ისე, რომ რაღაცა ძალიან გული გწყდება ყველას და გვინდა, რომ
მოეწყოს რაღაცნაირი აქცია ალბათ. ყველამ შევიძინოთ ჟურნალი დილა. ინარჩუნებს იმ ძველ ტრადიციას, ჟურნალი როგორც რის საფუძველზეც დაარსდა. ეს არის ლიტერატურული შემეცნებითი ჟურნალი და ყველაზე მთავარი მისი მისია არის ქართული საბავშვო მწერლობის განვითარებაზე ზრუნვა, ახალი ავტორების მოზიდვა და საბავშვო ილუსტრაციის განვითარება ქართული ჟურნალთან არის ყველაფერი დაკავშირებული. ყველა ავტორი, ვინც კი ქმნიდა საბავშვოში რამეს, იბეჭდებოდა ჟურნალში და აქვს კიდევ ერთი პლუსი. ჩვენთან არ იბეჭდება უკვე გამოქვეყნებული მასალა. პირველად უფლება ექსკლუზიური აქვს დილას.